Davos și Sakartvelos care culoba răz camuțin da cădevați da da așteptă cine este un ertmanitan da cășire bolii mole nebii. Ho, irulii unde au tăcut isrom Ivanișvili's regimi așteptăblubas crudzunob sau autoritarul regimertan. Vucicis gverdze ichta garibashvili Davos și holo cine este răz cheheba es Ivanișvili's rusuli politicis gagrzeleba ubrahot. Bunăbrivia Ivanișvili verahercheps ruseti pozitivurat țarmoacinos Sakartveloshi, magram dres rusetis mtavari mokavshirem, mtavari mkhardamčeri, ritats ruset suli udgas, cer kidev ekonomikurat, chinetia da bunăbrivia mastan daakhloeba aris bunăbrivia amis natsili. Modi შევხედოთ იქიდან რა არის საქართველოს მოქალაქის ინტერესი. Ეს არის დაცულობა, მშვიდობა, სტაბილურობა, კეთილდღეობა და განვითარება. Da, sadarii este colaborări ari Eurocaușirșe, ari dasaulețe, ic sadat ari civilizabili samcaro. Da, bune brivia, amitom atari o Sakartvelos mosahlobis umravle sobasunda Eurocaușirista natos Eurobaho. Da, aset droz rodisat cu anas, aset iamutzane biaux. Bune brivia, da o sicne batu nebismerim, nișnovani sartașori so porumi. Cu anam unda gamo iconos, emisatui sro. Pirueli ligși, tavistui numer pirueli interesis sagani. Ați iustin, te-ai zritit unde a gătit, contactat europeni lideri. Nu, am scăzut de pe tunța, am adus un gamoir în Heli Supleba, mi s-a cutare interesul ca să tare, vă luați să arșiți de vară, o să Sakartvelos mocală, că sunt des neațelis interese. Mă gândeam ce am uitit, rom, aruci și Sakartvelos Heli Supleba, mă gândeam de vară și rat, tau ce au ceac de lițri se interese ne gamo din. Am istuis tribuna gamoatca. Ho, da, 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 Snebis, da Sakartvelos, am Ivanișvili's regim, mi-a dat o calac interes. Bună brevia, arem tu. Dacă din gaum dinare, Ivanișvili m-a tavidan, da guianon sau reta samet celț, ro Sakartvelos, arunda i-o scanhet kilebis uașili, da sau leca da ruset șoris. O, guaxos, misi italian sunt bili praza. Guaxos, misi praza ro șauz guazera, unda natos gemeps. Hoar ganui hilot, evraziul, aușirși, șesulis idiatski, esorul, tas tot medic, liscans hadeba. Anu, escați, tavidan veria dambob, da imas, rasat, cven, ehla, cinetis, cinetan, gaporme boli, helșe, rule, bitta, cineci, vizite, bit, hedot. Anu, trebuie să plioși, era procesim în dinarios. Ai am practiculat, ram denimiat, kilas, globaluri, omis, pirobepșho. Arsebos civilizebuli, განვითარებული სამყარო, სადაც საქართველოს მოქალაქეები ისწრაფვიან და არსებობს ჩინეთი და რუსეთი ცდილობენ შექმნან მისი ალტერნატივა და ბუნებრივია ისინი დაინტერესებული არიან რომ საქართველო ამ მეორე კალათაში იყოს. Ივანიშვილი, ზღარიბაშვილი და მისი ნებისმიერი რეჟიმის წარმომადგენელი დაინტერესებულია ამ მეორე კალათაში იყოს, იმიტომ რომ იქ არავინ სთხოვს მათ სასამართლოს დამოუკიდებლობას, არავინ თხოვს სააკაშვილის გათავისუფლებას, როგორც პოლიტპატიმრის ან ლაზარე გრიგორიადის გათავისუფლებას, არავინ თხოვს მედიას სამართლიან არჩევნებს და ასე შემდეგ. ხო სხვა ინტერესები აქვს ჩინეთსა და რუსეთს ამ შემთხვევაში. Რა სწორია ჩინეთის ინტერესების სრულიად მეორე პოლისია ვიდრე დასავლური ინტერესები. ეს კიდევ ეს არის თავარი თემა. ჩინეთი ესწრაფვის ყველგან თავის დომინაციას ოღონდ ზრის ხარჯზე. Საქართველოს ამ 30 წლის განმავლობაში, 32 წლის განმავლობაში, რაც დამოუკიდებლები ვართ, ხო, ეხანდელ დამოუკიდებლობას გულისხმობ. Ჩვენ მართლა სული გვედგა 90-იან წლებში დასავლეთიდან მოსული ჰუმანიტარული დახმარებით, ხო? მაშინ როცა ჩინეთი რას აკეთებს? ჩინეთი, სხვა შორის, აქ თინა ინვესტიციებზე ლაპარაკობდა. ჩინეთი ინვესტიციებით არ მოქმედებს. ჩინეთი მოდის და კორუფციული გარიგებებით ცდილობს მიიღოს სახელმწიფო ბიუჯეტებიდან დიდი შეკვეთები, როგორც ახლა იყო ეს რიკოცე რო გზას გვიშენებდა და ახლა რო ამბობენ რომ ხელშეკრულება უნდა გაუწყვიტოთო, იმიტომ რომ პრაქტიკულად იგივე ხდება სავარაუდოდ იქაც რაც ხდება წერეთლის გამზირზე, სრული ქაოსი და უხარისხობა და ან მეორე არის რომ ის გაძლევს ვალს, იღებ ჩინეთიდან ვალს, ოღონდ რის სანაცვლოდ, რას დებ, გირაოთ, ხო? გირაოთ აფრიკული ქვეყნები და აზიის ქვეყნები ჩინეთთან გირაოში დებენ კინიგზას, პორტ, ძირითად ინფრასტრუქტურას. Და მე როდესაც ეს აფრიკული ქვეყნები თავისი კორუფციის გამო და საქართველოში ივანიშვილის რეჟიმის პირობებში ყავის კორუფცია, მე ეს ყველაფერი აი ზუსტად ჩადებული გირაოს
გირაოს სახით გადადის ჩინეთის ხელში. Ანუ პრაქტიკულად დღევანდელი ივანიშვილის რეჟიმი დაინტერესებულია, რომ საქართველოს უბრალოდ გეოპოლიტიკური ინტერესი და მოქალაქეების კეთილდღეობა, რომელიც ევროპაშია, ეს კი არ ჩაანაცვლოს რაღაც სხვა ალტერნატივით. Ანუ რეალ ფიზიკურად ჩვენი ქონება საბოლოო ჯამში გაიყიდოს იმის სანაცვლოდ, რომ აქ ვიღაცებმა დიდი ფული იშოვონ. Აი ეს არის. Ამ ზურა ხარ შეიძლება ეს იყოს რაღაცა ტიპის ვაჭრობა დასავლეთთან, რომ აი თქვენ თუ მე ძალიან მისერო ვთქვათ რაღაც გასაგებად და არის ასე არავინ არ ამღარელაპარაკება არც პარტნიორს და არც არავის, მაგრამ აი შენ თუ ისე არ მოიქცევი როგორც შეეფერება ჩემ სტანდარტებს, მაშინ ვერ იქნები ჩემთან, ამას ეუბნება ივანიშვილს დასავლეთი, ხო? Მაგრამ დასავლეთს ახლა რეგიონულად საქართველოს სჭირდება. ივანიშვილი ხომ არ ეუბნება მას, რომ თუ შენ არ გინდივარ, მაშინ მე ვიქნები სხვაგან და ამ რეგიონში გაძლიერდება ჩინური ინტერესი. აი ეს ვაჭრობა ხომ არ შეიძლება ახლა მიდიოდეს? Რა თქმა უნდა, ისევ საკუთარი სივრცის გადასარჩენად და ხელისუფლების არა, ივანიშვილი არც ვაჭრობს, ივანიშვილს განსაზღვრული აქვს, რომ საქართველო უნდა იყოს რუსეთ-ჩინური კალათის ნაწილი. ეს ცალსახად განსაზღვრული, იმიტომ რომ სხვაგვარად ის ძალაუფლებას ვერ შეინარჩუნებს. Თუ საქართველოში ნენელა მაინც უახლოვდება დასავლეთთან, მკვიდრდება ის სტანდარტები, რაც ახლა ევროკავშირის გაწევრიანებისათვის საჭირო 9 პუნქტშია, მოლაპარაკებათა გახსნისთვის საჭირო 9 პუნქტშია ჩამოწერილი, ეს ნიშნავს მისი ძალაუფლების დაკარგვას. Და ივანიშვილი კარგავს ძალაუფლებას, 2024 წლის არჩევნები მოდის და ის თავისი ბუნაგიდან გამოვიდა ზუსტად იმიტომ, რომ ხედავს, რომ რღვევა აქვს თავისი პარტიის სიძლიერე აღარ არის ისეთი, რაც იყო, იმიტომ რომ საქართველოს მოქალაქემა მკაფიო დაინახეს განსაკუთრებით შემოდგომაზე, რომ ივანიშვილის ამ რუსულმა რეჟიმმა გააკეთა სრული საბოტაჟი ყველაფრისა, რომ საქართველოს სტატუსი არ მიიღო, უბრალოდ დასავლეთმა, აი როგორც ხელი ჩასჭიდა ქართველ ხალხს და გააკეთა თვითონაც გეოპოლიტიკური არჩევანი, რომ ქართველი ხალხი იმსახურებს ევროკავშირის წევრობას. ეს დგას ახლა დღის წესრიგში, რა თქმა უნდა, ივანიშვილმა იცის, რომ საბოლოო ჯამში თუ ის მას ასე ჰგონია, რომ თუ კი ის გადაურჩება 24 წელს არჩევნებს, მაგრამ ვერ გადაურჩება, მას დაჭირდება ასევე ფულის ალტერნატიული წყაროები და ამიტომ ხდება ჩინეთთან დაახლოება, იმიტომ რომ ჩვენ რაც უფრო გაგვეზრდება პოლიტიკური დისტანცია და ეკონომიკური დისტანცია დასავლეთთან, ევროპასთან და შეერთებულ შტატებთან, ბუნებრივია გაგვეზრდება დისტანცია საერთაშორისო ფინანსურ ინსტიტუტებთან, მსოფლიო ბანკთან, სავალუტო ფონდთან, აზიის განვითარების ბანკთან, რომელიც მსოფლიო ბანკის ნაწილია და ასე შემდეგ, საიდანაც ჩვენი ბიუჯეტი მნიშვნელოვნად იზრდება, რომ აქ ინფრასტრუქტურული პროექტები განხორციელდეს. ამიტომ ისინი დღეს იბევებენ ალტერნატიულ ფულის წყაროს, მაგრამ 24 წლის იქით ძალიან საჭიროა, რომ ივანიშვილმა გააღწიოს მითუმეტეს იმ ფონზე, რომ ცხადად ჩანს სანქციები, როგორც დამოკლეს მახვილი მათ თავზე. Რა შეეხება პარტნიორებს, ჩვენ არ გაგვიგია, კი იყო არის ფრაგმენტულად ამ თემებზე საუბარი, მაგრამ უმაღლეს დონეზე არ გაგვიგია საქართველოს ხელისუფლების მიმართ ნეგატიური კრიტიკული განცხადებები სწორედ ჩინეთთან ურთიერთობის გამო. თუ არ ჩავთვლით ძალიან უმაღლეს დონეზე ვიზიტს რამდენიმე წლის წინ პომპეოსი, რომელმაც უბრალოდ საქართველოს პრემიერის ამერიკის შეერთებულ შტატებში, სადაც იქ ითქვა, რომ ჩინეთთან ურთიერთობების თვალსაზრისით უნდა საქართველო იყოს ცხადად თავის არჩევანთან ერთად კონკრეტულ მხარეს. Ანუ ჩვენი დასავლელი პარტნიორები ამას ცხადად ამბობენ, საქართველოში შეერთებული შტატების საელჩოსაც და გარედან ასევე ჩვენს მეგობარ ქვეყნებს არაერთხელ გაუკეთებიათ. შეიძლება თუ რომ ველოდოთ უფრო მკაფიო და ძალიან ჩვენი დასავლელი დასმას საკითხის, ან ჩვენთან, ან იქ. აი ასე შეიძლება თუ რომ დაისვას საკითხი. რასაც მე ვაკვირდები ჩვენს დასავლელ პარტნიორთან ურთიერთობაში საქართველოს მთავრობისთვის, მორჩა ნოტაციების კითხვის ეპოქა და აღარ არის დრო, როდესაც შეიძლება ასე ვთქვათ, მგლის თავზე სახარებას კითხულობდე, ხო? ეხლა ჩვენი დასავლელი პარტნიორობით ელოდებიან 2024 წელს ხელისუფლების სრულებას, რომ ქვეყანა დაუბრუნდეს განვითარების ნორმალურ გზას და 24 წელს ეს სრულება აუცილებლად მოხდება. რაც მოდის დასავლეთიდან, თუნდაც ის, რომ ევროპის წამების საწინააღმდეგო კომიტეტმა დღეს ანგარიში გამოაქვეყნა სააკაშვილზე, მოდის ძალიან კაფიო თქმა, რომ ეს ადამიანი თუნდაც იმ კლინიკაში, სადაც არის, ის არათუ სათანადო მკურნალობას ვერ იღებს, არამედ ღირსების შემლახავი და მჩაგვრელი დამოკიდებულების მსხვერპლია, ხო? ის ძალიან კონკრეტული ჯგუფია, თავისი სტანდარტები აქვს, მაგრამ ესეც
rătăcit de Basakashvili, spun martez naționaliar în politicuri deunis, politicuri zâla dobis, răsăcii Ivanishvili te vedem. Amas vom zustat rolul să cunoaște dasarul partenerului, amas miuți te ben, Ivanishvili mir bisim sam aroce, să dați politicuri deunaze, la paragia arecne vedem, te Basakashvili ce mi-a zrit, jam ubrald, avadum copobiz da, jam tolobiz, zimem dgomarobiz gamu carem da gatau sudes, primul ce unda gatau sudes, rogors politicuri patim, arim te ro, politicuri patim roba. Practicul ăsta spop sim sapuzos ro 24 წლის არჩევნები ჩატარდა სამართლიანად და თავისუფალ გარემოში და პირდაპირ პირობა დაგვიდეს 9 პუნქტში რომ სამართლიანად და თავისუფლად არჩევნების ჩატარება არის ერთ-ერთი წინაპირობა რომ ევროკავშირის ევროკავშირთან წევრობის მოლაპარაკებები გაიხსნას. ამიტომ აქ ძალიან კაფიო არჩევანია რა უნდა ქართულ ხალხს და რა უნდა ჩვენს იმ ხალხს ვისაც უნდა სიკეთე ქართული ხალხისთვის გულისხმობ ჩვენ დასავლურ პარტნიორებს და რა უნდა ივანიშვილს. ივანიშვილი მიათრევს ქვეყანას იმ სივრცეში სადაც ფეხქვეშ ითელება ადამიანის უფლებები და სადაც ადამიანი არაფერ დაარფასობს. Cinetma, espirolicii, COVID-ის მართვის მაგალითზე, აჩვენა, როდესაც მილიონიან ქალაქებს ისე კეთავდნენ, რომ მოქალაქებს არაფერს ეკითხებოდნენ და სხვა შორის საქართველოში COVID-ის მართვა ძალიან გავდა ჩინურ მეთოდს ამ თვალსაზრისით. Მადლობა, ზურაბ ჭიაბერაშვილს, საინტერესო საუბრისთვის, აი დაგვეწია ჩვენ ახალ საკაშო პოსტი და 4 წუთის წინ ის რამდენიმე აბზაციანია ფრაგმენტებს წაკითხავთ თავს ის რომ ეპოლიტპატივარი ვარ იცის თომა სოფლიო გამასამართლეს და მასამართლებენ თავიდან ბოლომდე თითიდან გამოწეული გამოგონილი ბრალდებებით პუტინმა დაამპატიმრა იმისთვის რომ არამხოლოდ საქართველოს არჩევნები არამედ ყველაზე კრიტიკულ პერიოდში მისთვის ასეთ სასურველი ოლქის ოლქი კლაჭებიდან გამოგვლიჯე და ასე შემდეგ და ფინალია ძალიან საინტერესო ქართულმა ხალხმა უნდა გაითავისუფლოს თავი უნდა გამათავისუფლოს მეც ახლავე უნდა დამიხსნას პატიმრობა და რათა შევძლო უფრო ეფექტურად დახმარება, მაგრამ რატყობაში წარმოდა მოყოფონ ვიბრძოლებ ბოლომდე. Ეს საქართველოს მოსახლეობამ უნდა დამიხსნას პატიმრობიდან, ეს რას შეიძლება, რა იმედ შეიძლება ეფუძნებოდეს მისი მხრიდან. Ამ დრო იყო თითქოს და ამ დრომ გაიარა თითქოს ეს მოკლე პასუხი და ამ კითხვაზე. ნამდვილად დარგავულია, იმიტომ რომ ჩვენ კიდევ ერთხელ გავიმეორებ, ჩვენ თუ 24 წელს ჩვენი საზოგადოება მზადარჩლებს და 24 წელს გვინდა რომ ჩატარდეს არჩევნები, რომელიც კარგს გაგვიხსნის ევროკავშირის წევრობისაკენ, საქართველოს ყოველი მოქალაქის ინტერესია სააკაშვილი იყოს თავისუფალი. პირველ რიგში ამის ბერგეტი არის საქართველოს მოქმედი პრეზიდენტის ხელთ.